Ორი ქვეყნის პარლამენტებს შორის თანამშრომლობის გაღრმავება მიზნით საქართველოს თურქეთის რესპუბლიკის საპარლამენტო დელეგაცია სტუმრობს. თურქი პარლამენტარები საკანონმდებლო ორგანოში ამწუთებში ქართულ კოლეგებთან შეხვედრას მართავენ. დაგეგმილია მოლაპარაკებები რეგიონული პოლიტიკის, თვითმართველობისა და მაღალმთიანი რეგიონების, თავდაცვისა და უშიშრობის, ასევე დიასპორისა და კავკასიის საკითხთა კომიტეტებში. საუბარი იქნება ყველა თემაზე, მათ შორის ინვესტიციებზეც, მათ შორის ლაზიკას განვითარებაზეც და ყველა ის თემა, რომელიც არის მნიშვნელოვანი ქართულ-თურქული ურთიერთობისთვის, იქნება განხილული. ჩვენი ურთიერთობები ძალიან კარგად ვითარდება. თურქეთი არის ერთ-ერთი ყველაზე დიდი ინვესტორი საქართველოში, თურქეთი არის საქართველოს ერთ-ერთი მთავარი სავაჭრო პარტნიორი და ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეკონომიკის სფეროშიც, ვაჭრობის სფეროშიც, ინვესტიციების სფეროშიც ეს ურთიერთობები გაგრძელდება.